ჩვენთან არის ადამიანი, რომელიც ცდების მანძილზე ჩვენი ცხოვრების აქტიური მონაწილე გახდა. ბატონი თამაზ უბლაშვილი. მოგესალმებით აქ დამხრეს საზოგადოებას, მობრძანებულ სტუმარს. დღეს ძალიან ბევრ ტყიბულებს უყურებ, რომელმაც გაიარა საკმაოდ დიდი გზა და მოვიდა ჩვენთან ამ ლამაზესი დღის ჩვენთან ერთად გასატარებლად, ბატონი ლუდავის პატივსაცემად. მე მინდა თქვენი ნებართვით ორიოზე სიტყვით მიმართო ჩვენ უფროს მეგობარს, ჭეშმარიტად დიდ ტყიბულებს და ახლა ბავშვები ღეროდნენ სათნოების ტაძარზე, ბატონ ლუდავ, და თქვენ ხართ ამ სათნოების ტაძრის სწორმოვალი ლაინი. ეს არის ჩვენი ბატონი ლუდავი ოსტანაც. ჩვენი მისასალმებელი სიტყვა, ადრესი. მე ძალიან მეური შემიძლია როილაპარაკო ბატონ ლუდავზე, ჩვენ ხშირად აქვს ასეთი შეხვედრები და ხშირად საუბრობთ ერთმანეთთან სხვადასხვა თემებზე და სხვათაშორის სერიოზულად ღელა და მინდა რომ არ გამომჩეს რაიმე და ორიოზე სიტყვით დღეს ნებართვით კიდევ ერთხელ წავიკითხოთ ბატონ ლუდავს ის ჩვენ რაც დავწერეთ მასზე. ჩვენო საყვარულო ლუდავ, პატივცემულო ბატონებო და ქალბატონებო, დღეს განსაკუთრებულად ლამაზი დღეა ტყიბულელებისათვის, ყველა უკიბელისათვის. ამ დარბაზში შეიძლება თქვენი მრავალრიცხოვანი აღზრდილები, მეგობრები, თანამოსაქმენი, ჩვენი ქალაქის მადლიერი საზოგადოება, რათა პატივი მივაგოთ თქვენს მრავალწლიან და ნაყოფიერ საქმიანობას, თქვენი ცხოვრების გამილ გზას, რომელიც შეიძლება სამაგალითოდ იქნეს მიჩნეული, რომ არა ერთი გარემოება, რასაც სერდა გარეული გიმილით და დიდი სინანულით ვსაუბრობთ ხოლმე, გასაგები ალბათ რაღაც არის საუბარი. უდიდესი ქართველი პოეტი და საზოგადო მოღვაწე აკაკი წერეთელი ბრძანებდა, კაცის სამსახურის დავიწყება და დაუფასებლობა ყველაზე დიდი საშინელი ცოდვა, უმადურობა, გაზვიანება და ნაბეჭდობა კი შეცდომაა, რადგან ამით ნამდვილი ღირებულებებიც იჩდილებაო. კარგად ვესმის ეს შემონება და ის რაც უნდა თქვათ თქვენს ვაცსა და ამაზე. ეს იმ ჭეშმარიტების ნაწილია, რაც თქვენ ცხოვრებით დაიმსახურეთ. ნოდარ ვახტანგაძე ჭეშმარიტის ტყიბულელი მასზე თუსაძროდ შეყვარებულიდან მოამაგია. მან თავისი ცხოვრება ბავშვებს უძღვნა, მათი ესთეტიკური აღზრდისთვის გაიღო ყველაფერი, რაც გააჩნდა. უკვე 60 წელზე მეტია, 65 წელია, რაც ბატონი ლუდავი პიონერთა და მოსწავლეთა სასახლეში მოღვაწეობდა. ამ პერიოდის განმავლობაში არაერთ თაობას გავლია მის მადლიან მადლიერ ხელში. ბატონი ლუდავის დამსახურებაა, რომ სასახლე ბავშვთა და მოზარდთა აღზრდის კერად იქცა, ჩვენი ქალაქის ყველაზე უფრო გამორჩეულ დაწესებულებად ჩამოყალიბდა. სასიხარულოა, რომ აქტიურად აგრძელებთ საყვარელ ცხოვრების საქმიანობას. თქვენს მიერ შექმნილი თოჯინების თეატრი ბავშვთა თავშეფთვის საყვარელ ადგილად იქცა, სადაც ასე დიდი სიხარულით მიემართებიან პატარები ახალი სპექტაკლების სანახავად. ყოველ ამ სიკეთესთან ერთად თქვენ გამოირჩევით განსაკუთრებული იუმორის ძნობით, კაცმოყვარეობით, უღალატეობით, კეთილშობილებით და სხვა არაჩვეულებრივი თვისებებით. ჩვენო ლუდავ, ტყიბულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ყველა ტყიბულელის, ყველა უკრიბელის სახელით დიდ მადლობას გიყვით იმისათვის, რაც თქვენ დააკეთეთ და აკეთებთ ჩვენი ქალაქისთვის. ვაშა თქვენ მამულიშვილობას, ვაშა თქვენ კაცობას და ტყიბულელობას. თავისი ახალგაზრდობის ოცნება და მივართვა არაველა იაპნიანი დემი სანტა მარია.
მიჩამოთვლა, რა თქმა უნდა, შორწალი ვანს, შეიძლება მთელი საღამოც დასჯერდეს. ამ დარბაში ზის ახლა კაცი, რომელიც ყველაზე მეტად განიცდის დღევანდელ დღეს. ჩვენი სასახლის და ბატონ ნოდარის დიდი მეგობარი, ღვაწლმოსილი იურისტი და ხელოვანი, ერთდროს ტყიბულის უპირველესი მოცეკვავე, საზოგადოება ოყრიბას თავმჯდომარე, და რაც მთავარია, ჩვენი დღევანდელი ღონისძიების იდეის ავტორი, ჩვენი ზეიმის მომწყობი, ბატონი ლენგერი ბოჭორიშვილი, რომელსაც დიდი სიამოვნებით გადარჩენ ცეკვას. Thank you.
მაგრამ ამოდი ცივა. ერთი კონფერენცია
კათიცინ. ჩამოვიდეთ კომპოზიტორობის სტატუსით და მიენიჭებინათ ბატონ ნოდარიშს და ალიქა ბოშე მოგამზადეს და ხელს სიმღერას დაამზადეს ლამაზად ის და ეხლა თქვენს რომ არ ვინ მისცემს ამ სტატუსს ნოტები ხოლმე და დაუდესი ეს იგი მთელი ეს მუსიკები ისე იქნება თამაში პატარებული არ მაქვს ვინ იყოს კომისიაში ეს სტატუსი ვისაც უნდა მიეცა ერთად სულ უმკურებს ერთხელ არ დაფუჭა ახლა ყველა სიმღერაზე მიჩერები ამბობენ და მერე მაშინ აღმოაჩინა რომ აბსოლუტურად ნოტებს არ დავწერ. თქვენ შემოგეძლოთ ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ყველას ვინც ასეთ ლამაზ საღამოებს აწყობს განსაკუთრებით მე ჩემი ლეგო რომანტიკა საფარტიულელებს დაახადე ეგები ამ კახეთში და უნდები ბოუშების იმას შემოქმედი წარმატებული პედაგოგები, რომლებიც წლების მანძილზე მუშაობდნენ, მოღვაწეობდნენ ჩვენს სასახლეში, ბატონ ნოდარ ვახტანგაძის ხელმძღვანელობით და ჩვენთან ერთად განიცდიდნენ მის მზრუნველობას. ჩვენი საყვარელი დოდო ქათამაძე, მაღული მინდიაშვილი, რომლებიც ჩვენთან ერთად ზეიმობენ და ვესანობიან და განიცდიან დღევანდელ დღეს. ასე რომ ჩვენთან ბრძანდება ეფექტით ქალბატონ დოდო, არ შეიძლება რომ არ აღნიშნო სპეციალურად დღევანდელი დღისთვის ჩვენთან ჩამოვძანდა ქალბატონი ლიანე სიტრელიძე, რომელიც წლების მანძილზე ხელმძღვანელობდა ჩვენი სასახლის მოჯინების თეატრს. უღმესი მადლობა ქალბატონ ლია, მოგესალმები თანი სულით და გულით. ახლა კი სიტყვას გადავცემ ქალბატონ დოდოს. მადლობა იმისათვის რომ მომეწერთ საშუალება თქვენთან გამეთ
და გაგვიგზავნეთ საღამო, მაგრამ არა უშავს. ეს ერთად მოგონებების საღამოა, თბილი საღამოა, მაგრამ ცოტა ამიდია გულწოცხელს, ცივა, მაგრამ ეს ისეთი ადამიანის საღამოა, რომ ამისთვის კიდეც უნდა შევცდეთ, შევწუხდეთ, არა უშავს, მაგრამ ბატონო ნოდარი არ უნდა გაგვიცილდეს. დადის ნოდარი ახლანდაზე თავისი სიმღერებით მუდამ ბავშვებით გარშემორტყმული, დიდი პედაგოგიური ტაქტით, სახალხო განათლების წარჩინებული, რესპუბლიკის დამსახურებული მასწავლებელი, ღირსების ორდენის კავალერი, და რაც მთავარია, ნოდარ ვახტანგაძე ტრიბუნის საპატიო მოქალაქის წოდებით. აქვე მინდა მოვიყვეთ ერთი პატარა ისტორია. ბატონი ნოდარი ხშირად ესწრებოდა როგორც განათლების განყოფილების წარმომადგენელი, გამოსაშვები კლასების გამოცდებს სხვადასხვა სკოლაში, მათ შორის ორპირის საშუალო სკოლაში. და ბატონ ნოდარის ერთ-ერთი შემოქმედებით საღამო სხვებთან ერთად გამოეხმაურა ცნობილი პედაგოგი, შემოქმედი ადამიანი, ბატონ ნოდარის დიდი მეგობარი, ორპირის საშუალო სკოლის ლიტერატურის მასწავლებელი და სკოლის დირექტორი პავლე ბერეკაშვილი. ბატონმა პავლემ ასეთი რამ ჩაიფიქრა. გამოიძახა დაბალი, პატარა კარის მეთერთმეტე კლასელი, რომელიც ამთავრებდა საშუალო სკოლას. და მათ შორის ასეთი დიალოგი გაიმართა. თუ რა დიალოგი გაიმართა, ამის შესახებ მოგვითხრობს ბექა ჭანტურიძე. ერთხელ პავლემ მასწავლებელმა მითხრა: ნოდარის ხომ იცნობ, ვახტანგაძეს? აი, ტყიბულელი მეგრი რომ არისო, ჩემს ამხანაგებში ასეთი ვინმე ვერ გავიხსენე. მეგრმა კი მთლად გამომაშტერა. კარგად მომისმინე, მითხრა მასწავლებელმა. ჩვენთან ხშირადაა მომაგრებული დამამთავრებელ გამოცდებზე, ნიგერიას რომ გავს, როგორ არ იციო. მაშინ გამარსენდა, ერთი შავი კაცი ჩამოდიოდა ჩვენ სკოლაში, დადგებოდა სადარბაზოს შესასვლელთან, გასნიდა თემებიან კონვერტს და ათვალიერებდა შემსვლელ გამოცდას. ბავშვები აქებდნენ, ღვთისმიერი კაცია, მაგრამ ჩვენია უბედური და უხერი. გამახსენდა მეთქი უთხარი მასწავლებლის, მაგრამ ნიგერიელი როგორ არის? ეგეც გავიგე. თურმე 1966 წელს თბილისში ყოფილან რუსთაველისადმი მიძღვნენ სიმღერებისა და ლექსების კონკურსზე. იქ კომპოზიტორ მამია ხატელიშვილს დაუპატიჟნია ინსტიტუტში. ამ დროს ნიგერიელთა დელეგაცია მოსულა. გიც ბატონი ნოდარი ნიგერიელი გონები, მითუმეტეს ფრანგულად დალაპარაკებია და მიუყოლებია მათთვის თურმე. ამ დროს სანამ ბატონი ნოდარმა ქართულად არ დაელაპარაკა, ვერ დააჭერეს ეს იგი, რომ ბატონი ნოდარი ნიგერიელი არ იყო. ხომ გაიგე ახლა ვინც ყოფილა? მითხრა მასწავლებელმა. ხოდა იმას საიუბილეო წელი შეუსრულდა, წადიდა მეულოცე, დაგიმახსოვებს და კიდევ თუ მოამაგრეს რაღაცას აგეხმარება. ცოტა შევყოფმანდი. მიდი, მიდი, წამოქეზა ახალმა დირექტორმა. ხოდა მეც მოვედი. არ შეშინდე ნოდარ ბაბუა, კლას პატარა კი არა ვარ, გაისად მომთავრებ სკოლას. ახლა კი რაც გამომატანეს, იმას დაგიკითხავ. ეთავსებას მიცემ, დაგიკითხოთ ბატონ პავლეს მეგობრის შარა, ნოდარ ვახტანგაძეს. გვარიანი ხმაწვილი ხარ, ეხარბები ყველას. ჩვენი სულის ნაწილი ხარ, ბიჭი თავტიტველა. სიმღერებში გაატარე ეს ამდენი წელი, უღვინოდ და უარაყოდ მაინც არსაბრუნდები. ვისთვის ძმა ხარ, ვისთვის სატყო, ვისთვის ჰარი ხარ ანუ ხარ, რაც არ უნდა ბევრი გაქონ, ტყიბულისთვის ზარ არის ხარ. ეს გამოგვიგზავნა ორგლის საშუალო სკოლის ყოფილმა მასწავლებელმა, ვეფხისტყაოსნის ზემირა ცოლმა, ტყიბულის საპატიო მოქალაქემ, ქალბატონმა ანრო ცირეკიძემ. თქვენის ნებართვით წავიკითხა მოლოცვის ტექსტს. ბატონო ნოდარ, გილოცავ სახელოვან იუბილეს, ბარახალა ამ იდეის ავტორს, ბედნიერი ვარ, რომ თქვენ არსებობთ. მე რომ გიცნობ და უშუალო მონაწილე გახლავართ ორპირის სკოლაში თქვენი ოფიციალური ვიზიტების, ყოველთვის თბილი და მეგობრული ურთიერთობით რომთავდებოდა პავლე ბერეკაშვილთან და მის კოლექტივთან. ის რომ ახლა ჩვენთან იყოს, თავისებურად დაამშვენებდა ისედაც ლამაზ საღამოს. ამიტომაც ცადე,
თუ კადნიერებად არ ჩამიწვით, შეძლებს დაყარეთ შენოსო ეს ხარვეზი. პატივისებით და მოკრძალებით ანრო ცირეკიძე და აქვე წაგიკითხავ ლექს, რომელიც გამოგიგზავნა ქალბატონმა ანრომ. ნოდა ვახტანგაძეს ის ტყიბულ ქალაქის მეჩანგე ვახტანგაძიან ნოდარი. ახლა მათ უნდა შეჩავდე, კაც ზამთარი გაქვს მომდგარი. დრო დადგა მემუარების ხარბების მომსწრე მნახველი, დაწერას გემუდარები პიუნერების სახელი. ირხინე მეტი რაგინდა, წლები ხო შეჩა ხაფული, მოგესალმები აქიდან, დავთავითა და საპულით. დიდი მადლობა გაუგზავნოთ ქალბატონ ანრომ. ეთხავს ველოდით მეგობრი ანგეს და ალბათ გავაგვიანეთ კიდეც, მაგრამ მინდა ყველას მადლობა გითხრათ იმ ორგანიზატორებს, ვითესაც ლამაზი თვე აჩუქა თითოეულ ქვეყანას, აჩუქა მთელს მუნიციპალიტეტს. ვიცი რომ უდეს ხარდაჭერა გამოხატა საგრებლო თვით გამგეობა. დიდი მადლობა ბატონო სამბაზე ბატონო რომიზო, დიდი მადლობა თქვენ ყველა ხერხად და ჩემი გულის სტადიონს ესეთ პერიოდის სიტყვით არ გადავდით დარბაზს. ვამოყოფილი რომ ქართული ათწლეულები მაკაშირებს ბატონ ნოდარს. ალბათ არც კიბებულება დარბაზში ვინმე ისეთი, რომელსაც ბატონ ნოდარის სკოლარა ხავლით და ნოდარს არ უნგერებია ეს პიროვნება. ეს ფასობს ის ჩემი ბავშვობა, ჩემი მოსწავლეობა, როცა რაღაც დაში გამეერთიანეს და არვე ნოდარის სიმღერები გადავა. მერე თავისთავად სამსახურო ურთიერთობები ჰქონდა ქართული წლები და მიხარია, რომ მე იმ დიდი ადამიანის ერთ-ერთი მაგარა უმცროსი მეგობარი ვარ. ვამაყობებით, რომ ქალაქს ამშვენებს ასეთი ყოფერილი ფიგურა. დიდი მადლობა ჩემო ნოდარ იმ ჩვენი ურთიერთობებისთვის, იმ დიდი სიყვარულისთვის, იმ მოგონებებისთვის, იმ ყველაფრისათვის, რაც ერთად მიგეთებია. ის სათვეების ტაძარი, რომელიც შემდეგ ასე მოინათლა მოსწავლე ახალგაზრდების სასახლე, ძალიან კარგად იცით, რომ იმ დიდმა სიყვარულმა, ფერმა სიყვარულმა გადაარჩინა. რა თქმა უნდა, ჩვენც დაგიდეგით გვერდში, გვერდში დარდა ფერმ საზოგადოება. გახსოვთ მერე, ჩემი ორგანიზაცია ჩავდეთ და ამით გადავარჩინე. ის საუკუნეებს გაუძლებს სიდე და დაამშვენებს მთელ ქალაქს, იქნება სიამაყეს ისა და ამართული. ჩემო ნოდარ, დარბაზი მეგობრები ძალიან გადავყალე, ჩვენი გულის ნადელი. ამ ველოსაშია მოდი თავისუფალ დროს შენ თვითო რომ გადოზები დროს აიკითხე ყველაფერი არჩიელება აკაიწებს. ბევრი პროგრამია, ბევრი იყო მოსახსენი ფერია. დასანაებელიც იყო, სასიხარულოც იყო, რა თქმა უნდა, ყველაზე ბევრი მაინც სიხარული იყო. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა შენი მუნიციპალიტეტის იმ დიდი არმიის მასებების სახელი. მადლობა გიყვი ყველაფრისათვის, იმ ურთიერთობებისათვის, იმ დიდი სიხარულისათვის, რასაც ჩვენ ყოველ მურად აღერთი ჩვენ მოსავლე ახალგაზრდობას, იმ პატარებს, იმ შენი შემოქმედებით კიდევ ერთხელ მადლობა. ბატონი ნოდარი მეორე სკოლის პირველი პირველკლასელია. მეორე სკოლის სახელი გადავცემ ჩვენს მოგზაურებულ საჩუქარს. ბატონი ნოდარი, არაფერი შეიძლება ბავშვების მოგონებებს უნაწყლო და დაუბერებელია, ისევე როგორც ეს ბიბლია არის უსმინდესი. მრავალი წელი გაგიტარებია მეორე სკოლაში, გლოსავთ ჩვენი ქალაქის კოლორიტს. იხარეთ და იღებიძებით. წლების მანძილზე ბავშვთა სახლი ხელოვნებისათვის სიყვარულის გაგვეობა ჩვენი სასახლის კედლებში ხდებოდა. ამჟამად ამ საპატიო მისიას ჩვენთან ერთად ასრულებს სამხატვრო სკოლა.
მოგესალმებათ, ბატონი მირზა ჭელიშვილი. ხო? აჩვენე. ძალიან აგიძებდა. ბატონ ნოდალი ფერდებს დასწესაც ჩვენი სასახლე. ბატონი ნოდალი 21 საუკუნეში ცხოვრობს, მაგრამ ხრებით მოაქვს წინ მეოცე საუკუნე. მადლობა ბატონ მირზა. დაახლოებით შევა ქართული ანსამბლი „სვაჯვარი“. მაგრამ ახლა ბატონ ზურაბთაძეს რომ სიტყვა არ მიცე, ბატონ ნოდარს ძალიან დაწყდება გული. ხო, ბატონ organizatori, kompozitori, vokali da damgeri. Marko Vakmec,
რომ ეს პროცესი დღესაც გრძელდება. ჩვენ უნდა შენი ცხოვრება ჭეშმარიტი მაგალითია იმისა, თუ როგორ უნდა იცხოვროს კაცმა. სამწუხაროდ, შენი ცხოვრება იმის მაგალითიც არის, როგორ უნდა იცხოვროს კაცმა. ერთ რასიდან ასე ხდება, ამ სევდას აქ აწყლებს ის, რომ შენ უამრავი შვილივი დახლობელი და მეგობარი ხარ, რომ ძალიან გვაქვს პატივცემი გაფასები. დიდხანს სიცოცხლე შემოგვდა, მუდამ ჯანმრთელად და ხარისიანად ვიყავი. შენი მეგობარ ხარ ბუდი. დამოუკიდებლად დიდი მადლობა მინდა გერანდელი საღამოს იდეის ავტორს და ყველა იმ ადამიანს, ვინაც პირისტული შეიძლება ამ იდეის განხორციელებაში. მოგესალმებით ბატონო მუდამ. მოგესალმებით თვითფასო საზოგადოება. მოგზავნებულ სტუმრებო. მოგესალმებით მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობა. ბატონო დარის მოსავლე ახალგაზრდობის სასახლის კოლექტივს. გილოცავთ ბატონო მუდამ ის შესანიშნავს საიუბილეო და თქვენსა და ჩვენს საზეიმო დღეს. მრავალჟამია თქვენ სვალინდელ შემოქმედებით მოღვაწეობას. მრავალჟამია თაობათა ნათება. დიახ, თაობათა ნათება სულ გიზგიზე გულში. განვლილ დროს რომ განჭვრიტე, თითქოს იყო გულში. თუცარა განვლილი, გასავლელი მეტია, დღეგრძელობა, იუმორი თქვენ თანახმედრია. ბავშვის აღზრდა არსი, თქვენ მოწოდება. ლოცვა ჩემი რუთიული, თქვენ თანადგომა. სიყვარულის კაცი ხარ, ძმურად, მეგობრულად. ხუთიურ სითხეს როცა იღებთ, მასაც ვახტანგურა და თაობები ახალი, გელიან და გელიან. მანამ იყავ ფერგუში, სანამ არ შეწყდებია. მადლობ. დარბაში ბევრია მისალმების სურველი. დღეს ჩვენთან ბრძანდება ბატონი რომან ყობაქიძე, საქართველოს პარლამენტის ყოფილი წევრი, საზოგადოება ერთის თავმჯდომარე და საქველმოქმედო საზოგადოება ოგრიბის გამგეობის წევრი. ბატონი ნოდარი მრჩეულთა რიცხვში მოხვდა, რომელთაც სათნოების რაინდის წოდება აქვს მიჯერებული. მოგესალმებით, ერთადო ფიგურელებო. დიდი მადლობელი ვარ, რომ ყველანი დღეს შეიკრიბეთ ბატონი ნოდარის საპატივცემულოდ. მადლობა გამგეობას საკრებულოს, ოქრიბის საზოგადოებას ასევე და ოქრიბასთან ერთად გერდება საზოგადოება ერთი, რომელსაც მრავალი საქველმოქმედო ღონისძიება და დახმარება ფიგურელებს გაწევა. ბატონ ნოდარ, მოგესალმები დიდი სიყვარულითა და პატივისცემით. თავს აღარ შეგაცვლეთ. დაგიკითხავთ ასოციაცია ეს იგებს და მოგარკვევთ აი ამ ატრიბუტებს. საქართველოს საერთაშორისო ჰუმანიტარული ასოციაცია ეს იგებს. ჩაბუკოვიდან უცხოელთან პედაგოგს, კულტურის სახლის დირექტორს, ნახევრის საუკუნის მანძილზე ქალაქობრივის მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის ვაზგუნში დირექტორ, სადაც თქვენი ზრუნვით მრავალი ახალგაზრდა წარმატებით ეზიარა სხვადასხვა დარგის ხელოვნებას. ამავე პერიოდში დააგრძელა ათეული წელი
ხელმძღვანელობდი ბავშვთა თონინების თეატრს. რესპუბლიკის დამსახურებულ პედაგოგს, ღირსების ორდენის კავალერს, რესპუბლიკის ოლიმპიადებისა და ფესტივალების ლაურეატს, მრავალი სიმღერის კომპოზიტორს, თაობათა საყვარელი ნაწარმოების სიმღერა ტიბუზე ავტორსაც შემსრულებელს, ქალაქ ტიბუზის საპატიო მოქალაქეს, მრავალი ქალბატონ ჯვანგარო ანგზეს, დამრიგებელს, მეგობარს, სპეტაკ ინტელიგენტს, ტიბუზე, ოგრივაძე და სამშობლოზე მომღერა ლაშუბს, ტიბუზის კოლორის, ბატონ ნოდარ შარვაძე ვახანგაძეს, დაბადებიდან 95 წლის თანხას დაკავშირებით, საუბილო საღამოზე საზეიმო მენიჯერს საფნევის რანჯის წოდება. გადაეცეს ჯიგერი სატევარი და თბილი თასი. მეგობრებო, ჩვენს დღევანდელ სიხარულს იზიარებენ ისინიც, რომლებიც ობიექტური მიზეზების გამო ჩვენთან ვერ ჩამოგზავნდნენ, მაგრამ გამოგვიგზავნეს მოსალოცი დებეშები. მათ შორის ბრძანდება ტრიბუნის მაჟორიტარი დეპუტატი ქალბატონი ელისო ჩახიძე. მე თქვენის ნებართვით წავიკითხავ მოლოცვის წერს. შეხვედრა ყმაწმოსილ ადამიანებთან ყოველთვის დიდ ადამიანურ განცერთანაა დაკავშირებული. დიდია საზოგადოებაში ყოფნის პასუხისმგებლობა. ეს მართლაც უმძიმესი ტვირთია. ეს პასუხისმგებლობა ღირსეულად ატარა მთელი თავისი შეჯდებული ცხოვრების მანძილზე ქალაქისათვის საამაყო პიროვნება. ნოდარ ვახტანგაძე. ბრძენი ბავშვით იცხოვრა. რამდენიმე ათეული წელი ედგა მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეს. ჯანსაღი და ძლიერი ისტორიული ფერსვით შეუძლებელს შესაძლებლად. მიუწოდებელს მისაწვდომად დიდა. ბედნიერია ერი, ქვეყანა, სადაც ამაგდარი ადამიანია პირიორიტეტი, სადაც მაგიერებისა და პატივისცემის გრძნობა არსებობს ამგვარი პიროვნებისადმი, სადაც ეფერებიან და ხელისგულზე ყავთ იგი. ბატონი ნოდარის გზა ყოველთვის აღმაშენებლის გზა იყო. მისი ცხოვრება ეფუძნებოდა ქალაქის სიყვარულს, რაც იმას ნიშნავს, რომ სრულფრთილი ადამიანი გახლდათ, ცხოვრობდა სხვისთვის. ეს ძლიერთა ქვედრია. ასეთია ბატონი ნოდარი. როცა ეს ადამიანი ყავს წამს, ქალაქსაც დიდი მომავალი ექნება. ბატონი ნოდარი უპირველესად ადამიანია, გამორჩეული მუსიკალური ნიჭის, არის კომპოზიტორიც, აქვს დიდი შემოქმედებითი პოტენციალი. სულ ახლახან გახდა ქალაქის საპატიო მოქალაქე. ხანგრძლივ სიცოცხლეს უსურებ ბატონ ნოდარს. კვლავ მყარი ნაბიჯებით იაროს საყვარელი ქალაქის შრომით დაქანწულ მიწაზე. მის ოქროს გულსკი გავარვარებული ნაბერწლები ისევ მიმოეფათოს. სიყვარულისა და მაგიერების გრძნობით ელისო ჩახიძე. მადლობა. ახლა კი სცენაზე ხო სააქციო საზოგადოება, ჩემი ოჯახის კლინიკა, ტრიბულის რაიონის საავადმყოფოს დირექტორს, ბატონ იური ელიაშვილს. ხო? მეც ვაჭრობ ჟურნალისტებს.
ისევ დაგება დრო და უკეთება დრო სიყვარულისა რაც ისი ხის იყო ხალხი და გასაც მსახურობდა ეს ხალხი ორჩანი დაგება გასატოლო რუსულობა დღესო მოწოდა პოლიციო ოთხარი სიჩვიჩი როდის უნდა ყოფილიყო იუბილეს ვაკაციებს მადლობა იმ ფერისათვის ორი პოლიციი მომიწვია და არა ეს ორგანიზატორი ელა სასარგებლო უნდა გააკეთოთ ვიცი თქვი არა მეტო რა მინიმუმი უნდა გააკეთოთ რა მოარდეს ფაქტობრივად მე ხარგადა მაგრამ აიმას ბოლოს დაკარი ვიცი თალგითან მხოლოდ იმას რა სხვა შემოგულა იყო თითოეული ადამიანი თვითო ის თავის ხოლოს ამიტომ საჯურიცა თითოეული თავისი თავისა უმაღლესი საჭირო სიმდიდის შეჭრა სიცილია სულსა მიტევება ელი ჩემი ცხოვრება სიგიზია სიკეთით და მიტოვებით ხო შენი გაზრდის ცხოვრება მისაბაჭი მაგალითი შენ ხარ მაგალითი საოცარი მოგზაურობის ცხოვრება შენ ხარ ამზრდელი თაობებისა რომლების აზიანი შეხედულობა შენ არ ფლობ სანოტო დამწერლობა მაგრამ შენი ცოდი ენა ირკული პოეზიისა რომელსაც შუა ადგილი უჭირავს პოეზიასა და მუსიკაში მერჩის მიერ მომადგენლობა ნიჩბა და ხიმურის უყვარულმა შეგაკვნები რა შესანიშნავი ჰიმნი ხიმურზე, რომელიც გამძლებს წელსამ შერად დარჩება ხიმურის ჰიმნა. ამაზე მეტი ბედნიერება წარმოუდგენელია. ეს კიდევ არ არის კიდევ, კიდევ ვერცხოველი ჩემთა, ჩემ ხარ წლები დაკურთული, მაგრამ არა დაბერული. ბადობას ნიჩბი, კეთილ მშობლიური, უშური, უშური ცხოვრებისათვის და ჩემი მეგობრებისათვის. დიდი შენ გული შემას, შენ მაჯი შემას, შენ სულთქვას, გასაკუთრებული შენ მაჯი შემას, ერთ-ერთი გული უნდა იყოს. მე ხალხი სამეცნიერო კოლექტივის სახელი გაერთიანება დირექტორი ბატონი გურმიშვილი მოხალეზე ტრადიციულად თავის კოლექტივთან ერთად საწირის კულტურის სახლთან არსებული ტრიო სამაია შენი ამ სხვების მაზის ის დაყვანილი და
Thank you.
ბატონო ნოდა, ხალბატონმა ნილსიცოლიძე ექსპრომტად მოგიწვნა ლექსი, რომელსაც ახლა წაგკითხავ თავად. მოგზამით. Kevshi Galilee
კიდევ ასე დაიზრდებიან. ალგეც ლეგობა გლისანი, ახალახალი წარმატებები ბავშვების საყვარელ სასახლეს. ჯანმრთელობა და ხეგრძელობა ჩვენ საყვარელ მასწავლებელს, ბატონობას. ღვთის მშობლის ნდობილო, ვართ შენზე და ნდობილი და შენი შენდობით. არ გადო შენდობით. ეო, ნისაო, მიურავლე მოძულა, მოისკი ვახ სკლავეთი ბრია, ვეკი დავიკულეგინ ორნა თოდნა, რომელიც დაიჩემა, მამულის. და ახლა ძვირფასო მეგობრებო, დიდი მოხრძალებით მინდა წარმოგიდგინოთ მოსავლი ახალგაზრდობის სასახლის პედაგოგიური კოლექტივი. ხომ ნუ იქნებით სულიერ და დავასაჩუქროთ თქვენი აპლოდისმენტებით. ხომ ჩვენ ძუებები დამეთანხმებით როიალი დღევანდელი ღონისძიების მთავარი გმირია როიალთან ბატონი ნოდა ვახტანგაძე. სიმღერას კიბომზე ყველა ერთად მღერით, სურველებს შეუძლიათ ამოგძახნენ, მაყურებელი შეიძლება ახლა კარგი განწყობისათვის. მოგძახით ბატონ რობინზონ. Thank you.
საპასუხოდ. აკრომოდა სამადლობელის სიტყვა თქვენზეა. გაბნეული ვარ. რა თქვა არით? ეს რა მოხდა? ამავე. ეს ამხელა სიყვარულია, ამხელა დაფასება არის. დიდი მადლობა ჩემს სამყაროს, იმლელებს, შეშაბებს. Thank you.